ლილე, გაბო და ილია. ღმერთო, ნუ მომკლავ მაცოცხლე გამაზრდებინე შვილები, კარღია საიქიოში სხვები მყავს გასაცილები. განა იმ სხვათაც რად ვერჩი აქ ყოფნას რად ვეცილები, მათ გულებს წამლად ერგებათ ჩემი ნანატრი შვილები. როგორც ყოველი მოკვდავის მათი სიცოცხლეც ტკბილია, მათაც უზომოდ ახარებთ ლილე, გაბო და ილია. დღეს თავიანთი ნაგრამით აღვსილან ჩემი ტოლები, ჩაიგორებენ ბადიშებს, ადრე შეურთავთ ცოლები. მე სხვა ფერხულმა წამიღო იღბალიც გვიან მეწვია და სიმღერების კვალდაკვალ სიბერე წამომეწია. უხსო ვარ წარსულს მიეცა რა ჭირიც გამომივლია, ახლა სხვა გრძნობით მამღერებს ლილე, გაბო და ილია. ლილე მზეს ნიშნავს სვანურად სინათლის დედად ქებული, მზე რომ ამოდის ანათებს ჰქრება ვარსკვლავთა კრებული. გაბრიელ ანგელოზია ბასრი მახვილის მპყრობელი, უფლის მარცხენა ხელია ღვთისმშობლის მახარობელი. ილია, ბრძენი ილია, დიდი მამულის შვილია და კვლავაც მის სახელზედ კაი ყმა შეძენილია. ღმერთს ვეაჯები შვილების ბედნიერებას დამასწროს, ჩემზედ ყოფილა ნათქვამი სჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ჩემს ცხოვრებაში დამდგარა ბარაქიანი რთველიო, ელის ტყუპების დედასა მოწყვეტილი აქვს წელიო, ნამდვილი დედაკაცია, მის სიტყვას ვემორჩილები. მე ღმერთს შევჰყურებ, იგი მე, ორივეს ჩვენი შვილები.